მეცხრე არქეოლოგი დღისთვის სამტრედის რაიონის სოფელ ბაშის ელექტრომომარაგების პრობლემაზე უწყებოდა სოფელს დენი მთელი კვირის განმავლობაში არ მიეწოდება. ენერგოპრო ჯორჯი აცხადებს, რომ სოფლის პრობლემაზე ჩვენი რეპორტაჟიდან შეიტყო და ბაშელებს ელექტროენერგიის მიწოდების აღდგენას დღის ბოლომდე ჰპირდებიან. კომპანიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელი თეუნა გეგუჩაძე სოფლის მოსახლეობის ინდივიდუალურ გამრიცხველიანებაზე საუბრობს. ქენი სპეციალისტები მუშაობენ ვარცეთესების სპეციალისტებთან ერთად აღდგენის სამუშაოებს და დღეს დაასრულებენ ფიდერ ბაშის აღდგენის სამუშაოებს და დღეს საღამომდე აბონენტებს ელექტროენერგიის მიწოდება აღუდგებათ. რაც შეეხება გამრიცხველიანებას, სოფელ ბაშის აბონენტების გამრიცხველიანება და ქსელის რეაბილიტაცია მთელ სოფელში დაგეგმილია 2013 წელს. არაფერი არ გამაჩნია მას როგორც არავის არ მას კონტრაქტი დადებული. რომ რამე მოვთხოვ პასუხისმგებლობა ვინმეს?